ინტენსიური თოვა ქალაქში დღის პირველ ნახევარში დაიწყო. Სინოპტიკოსები ქვეყნის მასშტაბით ამინდის გაუარესებას ისევ პროგნოზირებენ. Სპეციალისტების ვარაუდით უამინდობა კიდევ რამდენიმე დღეს გასტანს. Გარემოს დაცვის სამინისტროს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით საქართველოში უამინდობას მკვეთრი აცივება მოჰყვება. Რაც შეეხება ზუგდიდის მუნიციპალიტეტს, ნალექი თოვლის სახით ზოგიერთ სოფელში წუხელ მოვიდა. Თუმცა ამას მოსახლეობისთვის პრობლემები არ შეუქმნია. Დასავლეთ საქართველოს დაბლობში -3-4 გრადუსია ნავარაუდევი. Ташი -10-12, ხოლო მაღალმთაში -16-18 გრადუსი. Თოვს მესტიაშიც. Синоптиკოსების პროგნოზით 21 იანვრიდან მთელი საქართველოს მასშტაბით გამოიდარებს, თუმცა ყინვები დაიწყება, რის შედეგადაც ტემპერატურა კიდევ უფრო დაიკლებს. Ამ დროისთვის მთელ საქართველოში თოვს. Სამეგრელოსგან განსხვავებით სხვა რეგიონებში დიდ თოვლობის გამო გზებზე შეზღუდვებია.